ეს არის აქტიური მედიტაცია, რომელიც ორიენტირებულია ენერგეტიკული და ემოციური ბლოკებისგან განთავისუფლებაზე. Ам процессис გამავლობაში სუნთქვითი პატერნის ჩანაწერი იქნება ფონად. Მნიშვნელოვანია, რომ მიყვე ამ პატერნს. Ხოლო სუნთქვის სიღრმე დამოკიდებულია შენზე. Რაც უფრო ღრმად ისუნთქებ, შედეგი მით უფრო მკაფიო იქნება. Თუმცა არ დაატანო თავს ძალა. ისუნთქე იმ სიღრმით, რომელიც შენგან დიდ ძალის ხმევას არ მოითხოვს. Практикастан ერთად უფრო მარტივი გახდება ღრმა სუნთქვა. Санам დავიწყებთ ამ პრაქტიკას მოგცემ რამოდენიმე რჩევას, რაც უმჯობესია რომ გაითვალისწინო. Ეს პრაქტიკა კეთდება მწოლიარე მდგომარეობაში. დაწექი სურგზე. Უმჯობესია არ გამოიყენო ბალიში, რათა ჰაერმა იმოძრაოს თავისუფლად. Ფეხები და ხელები გაშალე შენთვის სასიამოვნო სიგანეზე. Მოსინჯე და გაშალე ფეხები და ხელები სხვადასხვა სიგანეზე, იმისათვის რომ იპოვო შენთვის შესაფერისი და კომფორტული პოზა. ჩაიცვი თბილად ან გადაიფარე პლედი. Შეგიძლია გამოიყენო სურნელოვანი სანთელი ან საკმეველი. Რომ შეიქმნა კიდევ უფრო მყუდრო და სასიამოვნო გარემო. სუნთქვითი ვარჯიშის პატერნი ასეთია. Ორი ჩასუნთქვა. Პირველი მუცლის არეში. მეორე მკერდის არეში. და ერთი ამოსუნთქვა. ჩასუნთქვაც და ამოსუნთქვაც ხორციელდება პირით. Მე გამოყვები მთელი ამ პროცესის განმავლობაში. დავიწყოთ. Მუცელი, კერდი, ამოსუნთქვა. Მუცელი, კერდი, ამოსუნთქვა. დასაწყისისთვის ნორმალურია თუ გრძნობ დისკომფორტს. Макрам ეს გაივლის. Შენ უბრალოდ გააგრძელე სუნთქვა. Მუცელი, კერდი, ამოსუნთქვა. Ნებისმიერი წინააღმდეგობა, რასაც ამ პრაქტიკის მანძილზე იგრძნობ, იცოდე, რომ პროცესის ნაწილია. ტრანსფორმაციის საწყისი ეტაპი. Უბრალოდ მიიღები სუნთქვის პატერნს. Дрота განმავლობაში სუნთქვა უფრო და უფრო გაგიმარტივდება. Დასაწყისში შეიძლება ცოტა თაობრუც დაგეხოს. Მაგრამ არ შეგეშინდეს, მალევე გაგივლის. Უბრალოდ გააგრძელე სუნთქვა.
გონება და სხეული მოდუნდება. Შეიძლება ახლა უკვე იგრძნო ენერგიის მოძრაობა სხეულში. Შეიძლება იგრძნო ემოციების მოსხვავება. Ამოვიდეს ზედაპირზე ძველი დაბლოკილი ემოციები. Სევდა, ბრაზი, იმედგაცრუება ან ნებისმიერი სხვა ნეგატიური თუ პოზიტიური ემოციები. Ამ დროს ნორმალურია თუ ცრემლები მოგაწვება. Მიეცი თავს უფლება იტირო. Ან შეიძლება მოგინდეს ყვირილი. Მიეცი თავს უფლება იყვირო. Შეიძლება აგივარდეს სიცილი, ან აგიტყდეს მტკნარება. Არ შეგეშინდეს, ეს ნორმალურია. Ამ დროს თავისუფლდება დაბლოკილი ენერგიები და ემოციები. Დაუკვირდი ენერგიის მოძრაობას შენ სხეულში. Დაუკვირდი სად გრძნობ ყველაზე მკაფიოდ ენერგიის გამო თავისუფლებას. Იგრძენი როგორ მოძრაობს ეს ენერგია, როგორ ვიბრირებს ის შენ სხეულში.
შენიშნე ვინ ხარ ამ ენერგეტიკული და ემოციური ბლოკების გარეშე. Როგორ იხარ ამ ბლოკების გარეშე? Ценю симшвиде да гармония. Кавшири шенс нанду аутентур местан. Кавшири ცხოვრებასთან და სამყაროსთან. Იგრძენი მადლიერება ამ სიცოცხლისთვის, ამ წამისთვის. Немного гадать, что улыбрив сунт козе. Чай сунт кеда, а мой сунт ке не лад схуирит. Так гадать, пунебрив сунт козе. Андрос убрал от того, когда рах тебя шин схелуши, шин сконе баши.
ам практикис дасасрулс შეიძლება მიიღო რაიმე მნიშვნელოვანი ინსაიტი. შეიძლება მოგინდეს რაიმე ჩანაწერის გაკეთება. ან უბრალოდ მოგინდეს გააგრძელო აქ ცოლა. Убралот миғэви шэнс гулис цадилс. Мэгі ак тагэм шуидо бэпі.